გამარჯობა, მე გიგლა ვარ და მინდა გითხრათ, რომ გასულ წელს საქართველოში დაიბადა 59127 ბავშვი. გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. გამარჯობა. 2011 წელს ყველაზე მეტი კომპანია დეკემბრის თვეში დარეგისტრირდა. 5430. გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. მე გიგლა ვარ და მინდა გითხრათ, რომ გასულ წელს საქართველოში დაიბადა 59127 ბავშვი. გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. მოგესალმებით გიგლა. იცით, რომ მესტიამდე თბილისიდან 480 კილომეტრია, ბათუმიდან 280. გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. გამარჯობა, მე მქვია გიგლა. იცით თუ არა, რომ საქართველოში ყოველდღიურად საშუალოდ 90 წყვილი ქორწინდება? გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. გამარჯობა, იცით თუ არა, რომ საქართველოში ცხოვრობს 1083 ადამიანი, რომელთა ასაკიც 100 წელზე მეტია? გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. გამარჯობა, იცით თუ არა, რომ საქართველოში ყოველ მეშვიდეს ყავს ავტომობილი? გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. გამარჯობა, იცით თუ არა, რომ საქართველოში ყოველ მეშვიდეს ყავს ავტომობილი? გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. გამარჯობა, მე გიგლა ვარ. იცით თუ არა, რომ შობადობა ყველაზე სწრაფად იზრდება ქართლში და აჭარაში? გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და აი ეს. საქართველოში მძღოლების 12% ქალია, ანუ მანქანა ყავს 93286 ქალბატონს. გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და კიდევ აი ეს. იცით თუ არა, რომ ყველაზე მეტი 100 წელს გადაცილებული ადამიანი აფხაზეთიდანაა? 391. გიგლა, იცის ყველაფერი რაც Google-მა და კიდევ აი ეს.